ქვეყნის მასშტაბით 81 ახალი ამბულატორიის მშენებლობა იწყება. ამბულატორიებს მუნიციპალიტეტების მიერ შერჩეულ ტერიტორიაზე მუნიციპალური განვითარების ფონდი დაამონტაჟებს. ამბულატორიების კონსტრუქციებს ლილოში მდებარე ქარხანა აწყობს, ყველა მათგანი სტანდარტულია და ჯამში 33 კვადრატულ მეტრს შეადგენს. ახალი ამბულატორიების მშენებლობა 81 მუნიციპალიტეტში მიმდინარე წლის სექტემბერში დასრულდება. ამისათვის ბიუჯეტიდან 2.4 მილიონი ლარია გამოყოფილი. პროექტს ინფრასტრუქტურისა და ჯანდაცვის სამინისტროები ერთობლივად ახორციელებენ. ამით ადგილობრივი წარმოება ვითარდება პირველ რიგში სტაბილურად ამ საწარმოში 100-მდე ადამიანია დასაქმებული, დაგეგმილია უშუალოდ წარმოების განვითარება და გაფართოებაც, აქედან გამომდინარე არა მხოლოდ ადგილობრივი წარმოებისთვის და ადგილობრივი გამოყენებისთვის იქნება აქ მომზადებული შესაბამისი მასალები, არამედ ის ექსპორტზეც გავა. ეს არის სოფლის ექიმის სამუშაო გარემოს შესაქმნელად ამბულატორიის ტიპის დაწესებულება, სადაც იქნება კონსულტაციები პაციენტების, შესაძლებელი იქნება მინიმალური ლაბორატორიული კვლევების, გასინჯვების წარმოება.